Erdebiretersi ubrundabit martol partias xelisuflebisgan kriminalebat odabuli pirebi afinansepen da afinansebebi dakabulebi yuqmen ogorts organizebuli kriminaluri dajgupebis წევრები mati danashauli umetesat 10-დან 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებდა, თუმცა კრიმინალური წარსულის მქონე პირები ახლა ნაციონალური მოძრაობის ანგარიშზე სოლიდურ თანხებს რიცხავენ. სერგო ლაბატყავა და თამაზ ჯანაგიძე მათ ნაციონალურ მოძრაობას 40-40000 ლარი ჩაურიცხეს. Ისინი კუდის თანამშრომლობა 2010 წელს ორგანიზებული ჯგუფის წევრების სტატუსით დააკავეს. მათ ბრალი თაღლითურად 370000 ლარის გამოძალვა შეედებოდათ. Აღნიშნული დანაშაული 10 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებდა. Nasyonal muzeyobasın asmanabde darsmeli eseti lobe yanmış. Tanımşlumlabde eseti arapeli. Rahatım kadar izhati tanha. Rahatım da hiç çemmi gülümüz simit. Çemmi dakaveva arapel suaşı aramandı. Çemmi kavge bulayı bulanasın. Arabitar kapşisi aramandı. Თამაზ ჯამაგიძემ საპყრობილე დაახლოებით 2 თვის წინ დატოვა. კონტროლის პალატის ინფორმაციით კი მან ნაციონალურ მოძრაობას 40000 ლარი 1 თვის წინ გადააურიცხა. Დამწორია სახით ახალგაზრდა. Გაგცხოვრობს ხო ვერ მეტყვით? Იცი როგორ იყო, სადღაც 1-2 თვეა რაც ციხიდან გამოვიდა. ის 2010 წლის შემდეგ იყო დაკავებული. ხო. და ეხლა გამოუშვა ცოტა ხნის წინ. კი. ელგუჯა ბერუაშვილი, რომელმაც ერთიან ნაციონალურ მოძრაობას 20000 ლარი გადაურიცხა, ასევე კუდმა დააკავა. მას ბრალად დიდი ოდენობით ქრთამის აღება ედებოდა, რაც თავისუფლების 15 წლამდე აღკვეთას ითვალისწინებდა. Დანაშაული ითვალისწინებს 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. მართლ პარტიას 12000 ლარი ჩაურიცხა იბერია ტრედინგის ფლობელმა, რომელიც ასევე კუდმა დააკავა, როგორც ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის წევრი. ზურაბ ინასარიძესთან გასაუბრება ვერ შევძელით. მართველი გუნდის წევრის პავლე კუბლაშვილის განცხადებით პარტია პირადი რეკვიზიტების გარდა სხვა ინფორმაციას არ ამოწმებს. მოწევლობის უფლება აქვს ნებისმიერ მოქალაქეს, მიუხედავად იმისა, რომ აქვს ნასამართლობა თუ არა, შესაბამისად რაიმე დარღვევაზე მომგონი საუბარზე მეტია. კონტროლის პალატის მიერ გავრცელებულ მასალაში ხელისუფლების მიერ კრიმინალებად წოდებული პირების გარდა ბიზნესმენებიც არიან.